საბეჭდ მანქანასთან მჯდარი, ზურგში მოხრილი იცხაკ შტერნი მთელი ღამე მუშაობდა და სახელებს ბეჭდავდა. სულ 1098 სახელი და გვარი დაბეჭდა. ისინი იყო იმ ებრაელი მუშების სახელები და გვარები, რომლებსაც ნაცისტებისგან ქარხნის მეპატრონე, გერმანელი ოსკარ შინდლერი იცავდა. ამობეჭდილი დოკუმენტი შტერნმა ხელში ჩაბღუჯა და თქვა, ეს სია სიცოცხლეა. სიაში ჩამოთვლილნი გადაურჩებოდნენ ჰოლოკოსტს. 2012 წელს დაითვალეს ამ გადარჩენილ ადამიანთა შთამომავლების რაოდენობა და აღმოჩნდა, რომ ეს რიცხვი 8500 შეადგენდა. ბიბლიაშიც არის სიები, რომლებსაც კითხვისას გამოვტოვებთ ხოლმე, რადგან მეტისმეტად ბევრი სახელია, მეტისმეტად ბევრი გამეორებაა. აი მაგალითად, და იყვნენ იუდას ძენი თავიანთი საგვარეულოები, ჩელასგან შელას საგვარეულო, ფერეცისგან ფერეცის საგვარეულო, ზერახისგან ზერახის საგვარეულო და ასე შემდეგ. ვის აინტერესებს? ღმერთს აინტერესებს. ესენი იყვნენ ისრაელიანები, რომლებიც ეგვიპტის ქვეყნიდან გამოვიდნენ. ამას ჩვენ ბიბლიის ისტორიულ ჩანაწერში ვკითხულობთ. სულ მალე ისინი აღთქმულ მიწას დაიმკვიდრებდნენ. ერთ დღეს კი მესია სწორედ იუდას ტომიდან მოვიდოდა. ამრიგად, როგორც იცხაკ შტერნმა თქვა, ეს სია სიცოცხლეა, ოღონდ არა მხოლოდ ებრაელთათვის, არამედ ყველასთვის, ვინც უფალ იესოზე ამყარებს ნდობას.